Startup საქართველოს ერთ-ერთი გამარჯვებული პროექტის, Page Nutraceuticals ავტორმა რატი ღოლიჯაშვილმა ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს წარმომადგენლებს უმასპინძლა. საწარმოო ლაბორატორია BioKim Pharma's ბაზაზეა შექმნილი. კომპანიის დამფუძნებელმა სტუმრებს ფაგების კვლევისა და წარმოების პროცესი გააცნო. ეს არის ისეთი ბიოტექნოლოგიური ცოცხალი ორგანიზმები, რომლებიც ეფექტიან ვირუსებს და ბაქტერიებს. ძალიან ხარია ჩვენ სტარტაპის წარმატება და იმედია, რომ უმეტესი სტარტაპები საქართველოში, რომლებიც მაღალ ტექნოლოგიური და ბიოტექნოლოგიური მიმართულებით მუშაობენ, იქნებიან წარმატებული. Page Nutraceuticals ბიოტექნოლოგიური კომპანია, რომელიც ანტიბიოტიკების უსაფრთხო ალტერნატივის შექმნით, კვლევითა და წარმოებითაა დაკავებული. დღეს ჩვენ გვესტუმრა მართველი გუნდი ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოდან და ჩვენ მათ გავაცანით ტექნოლოგიის პროცესი, წარმოების და კვლევის პროცესი, როგორ ქმნით ბაქტერიოფაგის ბუნებრივ პრეპარატებს, რომლებიც გამოიყენება ინფექციებთან ბრძოლაში. კომპანია უსაფრთხო და ეფექტური პრეპარატების მისაღებად ბაქტერიოფაგის ტექნოლოგიას იყენებს. დღეს ბაქტერიოფაგები ანტიბიოტიკების ერთადერთი ხელმისაწვდომი ალტერნატივაა. ფაგები შერჩევითად მხოლოდ დაავადების გამომწვევ ბაქტერიებს ანადგურებს, სხვა ანტიბაქტერიული პრეპარატებისგან განსხვავებით. კომპანიის მიზანია ანტიბიოტიკების ირაციონალური გამოყენების აღმოფხვრა და რეზისტენტული ინფექციების დამარცხება.